Опять Захария Палиашвили. Сергей Йосебидзе, კვლავ ზაქარია ფალიაშვილის მუსიკა ჩასვა თავის მოკლემეტრაჟიან დოკუმენტურ შემეცნებით ფილმში. Научно популярный фильм. Я родился ровно через 100 лет после. Побочеми, сустат 10 წლის იყო, მე რომ გავჩდი. ბებია 13 წლით უმცროსი იყო მასზე. აი ბებია ჩემი, ჩიხტი კოპით, ძველებულ ქართულ სამოსში. ეს კი ბაბუა ჩემია. მათ 18 შვილი შეეძინათ. წარმოგიდგენია? მესამე მათ შორის იყო ზაქარია ფალიაშვილი, მე 17 კი мама ჩემი. ასაკში სხვაობა ზაქარიასა და мама ჩემს შორის 21 წელი გახლდათ. როცა მე დავიბადე, мама ჩემი 45 წლის იყო. ამიტომაც ასე გამოვიდა, რომ მათგან არც ერთი აღარ არის. მე კი შემორჩი ქვეყნიერებას. ვერაფერს იზა. ეს ჩემი პირველი ცოლია, თუ კი ეს ვინმე საინტერესებს. ეს კი ჩემი ვაჟია, თავის ცოლთან ერთად. мама ჩემი, ისევე როგორც მისი ძმები ზაქარია და ივანე, მუსიკოსი გახლდათ. ის თბილისის კონსერვატორიის პროფესორი იყო, კომპოზიტორი. დაწერა ოპერა და რამოდენიმე წიგნი მუსიკის თეორიის შესახებ. შემდგომში გახდა კიდეც მუსიკის თეორიტიკოსი და შესაბამისად კონსერვატორია ჰქონდა დამთავრებული. ასევე დედაჩემსაც. იგი გახდა საოპერო თეატრის სოლისტი. ჩემმა ძმამაც კონსერვატორია დაამთავრა. დამკი თეატრალური ინსტიტუტი. და როცა კინემატოგრაფიის საკავშირო ინსტიტუტში ჩავაბარე, ჩემი მეზობელი შეხვდა დედაჩემს და უთხრა: მერი პეტრესასულო, თქვენს ოჯახში ყველანი ხელოვნური ადამიანები არიან. ის გულისხმობდა ხელოვან ადამიანებს, მაგრამ ლამაზად გამოუვიდა. Ну красиво получилось. მეც მუსიკის შესწავლით ვიყავი დაკავებული. ყველანი მუსიკალური ოჯახიდან ვარ. ვიოლინოს სწავლობდი პროფესორ ლუარ საბიაშვილთან, მარინა და ირინა იაშვილების მამასთან. შემდგომ კორჟენევსკაიასთან სწავლობდი როიალზე დაკვრას, ხოლო ტრომბონს შევისწავლიდი გვენცაძესთან. მაგრამ მე ყველაზე მეტად ფოტოაპარატი მომეწონა, რომელიც მამამ დაბადების დღეზე მაჩუკა. კომკავშირელი ერქვა. როგორც ახლა მახსოვს, 100 მანეთი ღირდა. ჩვენთვის ეს დიდი ფული იყო, მაგრამ ის, რომ мама დაიხარჯა საყვარელი ვაჟიშვილისთვის, ძალიან მომეწონა. ასეთ დავიწყე ფოტოგრაფირება. ეს არის ჩემი სტენდი, სადაც ჩამოწერილია სხვადასხვა გამონათქვევები, რომლებიც მომწონს. მაგალითად, აი ეს. გულის უკმარისობაზე უარესი მხოლოდ გულისხმიერების უკმარისობა. ან მაგალითად, ჩვენს ცხოვრებაში მთავარი რისკი არ არის, რომ დაიბადო პერანგში, არამედ შემდგომში არ დარჩე უშარლოდ. ესეც მნიშვნელოვანია. აი ახლა ვიმყოფებით კომპოზიტორების სახლში. ადრე ასე იწოდებოდა პავლოვის ქუჩაზე, რომელიც ახლა უკვე ალექსანდრე ყაზბეგის სახელს ატარებს. მაშინ ჩემმა ძმამ მიმართა ხელისუფლებას. ფალიაშვილებს 18 შვილი ჰყავთ. ამჟამად კი ფალიაშვილების მოდგმის გამგზელებელი სწორედ ეს ადამიანია, რომელიც მუშაობს კუიბიშევში. და თუ მას მისცემთ ბინას, ის შეძლებს ჩამოვიდეს და გააგრძელოს აქ მოღვაწეობა. ამგვარად, 60-ხიანი ბინა გადაეცათ ჩემს მშობლებს. შემდეგ უკვე მეც ჩამოვედი და დავსახლდი აქ. ასე ვისარგებლე ფალიაშვილის გვარით, მხოლოდ ერთხელ. უფრო სწორად კი ჩემმა ძმამ. დანარჩენის მხრივ არავითარი შეღავათით არ მისარგებლია. ოპერაშიც როცა დავდივარ, ბილეთებს ვყიდულობ. ფანტასტიურად გამიმართლა, რომ კინემატოგრაფიის საკავშირო ინსტიტუტში პირველივე ჯერზე ჩავირიცხე. როგორც ყოველთვის დიდი კონკურსი იყო. ერთ ადგილზე 3 აბიტურიენტი მოდიოდა. Кстати, у меня вот фотография вот. ეს ფოტო 62 წლისაა, გადაღებულია 1957 წელს, როცა ტარდებოდა ახალგაზრდობის და სტუდენტთა ფესტივალი. მე ფოტოაპარატებით ვარ დახუნძრული, მაშინ კინოკამერებს ჯერ არ გვანდობდა. Мы только на фото снимали, но в основном случае так. А потом ещё вот другая. აი კიდევ ერთი ფოტო. Вот это уже праздник как-то. ეს უკვე ოქტომბრის რევოლუციის დღესასწაულზეა გადაღებული. მაშინ ყველა გამოყავდათ აღლუმზე. ასეთი ჩვევა მქონდა, რომ ყველას, ვისაც ვუღებდი, შემდგომში ჩუქნიდი თავის ფოტოს. და ბევრი მათგანი, ვინც დღესაც მხვდება, მეუბნება, რომ ჩვენ შენს ფოტოებში ვცოცხლობთ. По твоим фотографиям живы.
Ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ სამუშაოდ კუიბიშევში გამანაწილეს. კუიბიშევიდან მთელი საბჭოთა კავშირი მოვიარე. ვიღებდი ფილმებს ენერგეტიკაზე. აი მაგალითად დნეპრო ჰესის ფოტო. ომის დროს ის დაინგრა, შემდეგ კი აღადგინეს. შემთხვევით რომ გაიღოთ წყლის ჩამკეტები, მთელ გადამღებ ჯგუფს მდინარე დნეპრში ჩაგვრეცხავდა. მაგრამ მადლობა ღმერთს ასე არ მოხდა. კაშხლის მშენებლობის დაწყებიდან ერთი წლის თავზე სახელმწიფო სამშენებლო კომისიასთან ერთად, რომელსაც ეგნატე ნოვიკოვი ხელმძღვანელობდა, მესამედ გავემგზავრეთ ეგვიპტეში. был глава глава делегации. Ну и мы сняли уж всё, надо даже фильм вышел. ყველაფერი გადავიღეთ. ფილმიც გამოვიდა. ასუანი ეგებება მეგობრებს. იქ საოცარი აღლუმის კადრებია. აკლემებზე ამხედრებული სამხედროების მონაწილეობა. ჩვენთვის ძალზე უცხო სანახაობა იყო. Ну очень очень оригинально. И когда, значит, мы сняли этот фильм. ფილმი გადავიღეთ. საჭირო იყო გამგზავრება და უცებ ვკითხულობთ გაზეთში. რომ ერთ კვირაში ეგვიპტეში ჩამოდის გაგარინი და მას ასუანის კაშხალზე წაიყვანენ. ფილმისთვის ეს შესანიშნავი მასალა იქნებოდა. გაგარინი იმ პერიოდში ყველაზე ცნობილი ადამიანი იყო მსოფლიოში. დავწერეთ განცხადება და თანხმობაც მივიღეთ. ჩამოსვლიდან მეორე დღეს გაგარინი წაიყვანეს პირამიდებთან. ცხელოდა. მას კი სამხედრო ქურთუკი ეცვა. პირამიდების გასწვრივ 70-მდე ჟურნალისტი ჯაჭვად იყო ჩამწკრივებული. წინ არაბი მიდიოდა, შემდეგ გაგარინი. ბოლოს მე და ჟურნალისტების მთელი კოჰორტა. ჩემთან ერთად მოდიოდა გაზეთ პრავდის კორესპონდენტი ბელიაევი. არაბმა ინგლისურ ენაზე სთხოვა მას. И по-английски араб просит этого мистер Беляев. Мистер Беляев. Мистер Гагарин арсаубропс арцерт европул ენაზე. ჩვენ კი რუსული არ ვიცით. ხოლმე გადაუთარგმნით რომ სურს გადავუღოთ ფოტო აკლემზე ამხედრებულს პირამიდების ფონზე. ცხელოდა. შორი მანძილი ჰქონდა გასავლელი. ბელიაევი წინ გაუშვი და მან გაგარინს მიმართა. იური ალექსისძე, ჟურნალისტები გთხოვენ, ფოტო გადაიღოთ აკლემზე ამხედრებულმა. გაგარინმა უცენზურო სიტყვების გამოყენებით უარი განაცხადა. ეს საბჭოთა არმიის უფროსი ლეიტენანტის სიტყვები იყო. Не все ведь слышали то, что один араб попросил Белиаев миубрунда журналистებს და გადაუთარგმნა. Господа журналисты, в ответ на вашу Патонебо, пасухав თქვენს თხოვნაზე, საბჭოთა კავშირის მოქალაქე იური ალექსისძე გაგარინმა უარი განაცხადა. ის ამბობს, რომ არც ინდოეთში ყოფნისას არ დამჯდარა წმინდა ცხოველ სპილოზე. რადგან ერთადერთი, სადაც ის სიამოვნების ჩაჯდება, ეს კოსმიური ხომალდია. უკეთესი თარგმანი მე ცხოვრებაში არასდროს გამიგია. სხვათა შორის კიდევ ერთი კარგი გამონათქვამი. შთამომავლებო, მომავალი აუცილებლად ნათელი იქნება. ასევე გადაეცით თქვენს შთამომავლებს. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რასაც დღეს აკეთებ. აი კიდევ ერთი ორიგინალური. მოვალეობები არსებობს სასიამოვნო, უსიამოვნო და ცოლქმოვანი. აი ეს სახუმარო ფოტო. ვიეტნამში ჩხირებით მკვებავს ვიეტნამელი ქალების მთელი ჯგუფი. ფეხსაცმელში მხოლოდ მე ვარ. ისინი კი ვერ ბედავენ იმ ხალიჩაზე ფეხის დადგმას, სადაც წევს ბრძანებელი. У меня всё время менялось. მე ყოველთვის მეცვლებოდა თემა. ფილმი. არასდროს არ მქონდა ვინმესთან ხანგრძლივი ურთიერთობის საშუალება. თეობით მივლინებებში ვიყავი. რაც ჩემს ოჯახზე წაისახა. Что сказалось, конечно, на моей семье.
ახლა უკვე პენსიონერი ვარ. როცა გამიჩნდა დრო, უკვე მყავს მეგობრები, მათთან ვურთიერთობ. მე მეგობართან ერთად. ძალიან კარგი ადამიანია. ხშირად ხვდებით ერთმანეთს. ეს კი მისმა ქალიშვილმა, ირინა ცინცაძემ გადახატა. ჩემი მეგობარი აკადემიკოსია. 10 წელი დირექტორის თანამდებობა ეკავა შრომის დაცვის საკავშირო ინსტიტუტში. აი კიდევ კარგი გამონათქვამი. მოგზაურობა ხელს უწყობს ტვინის ფორმირებას და შარულის დეფორმირებას. ეს კი საერთოდ გენიალურია. როცა თქვენ ხდით ქმარი, ეს არის სიყვარული. როცა მძარცველი, დანაშაული. და როცა ხელისუფლება, კანონი. აი კიდევ, ფული საუკეთესო წამალია მოხუცებულობის წინააღმდეგ. რაც უფრო მეტი გაქვს, მით უფრო მეტი გინდა თვითონ. ყველა ეს გამონათქვამი შევიდა ამ წიგნში, რომლის გამოცემაც მომიხდა. რადგან მეგობრები სულ მეკითხებოდნენ მათ წარმოშობას. ამიტომ დავწერე, რომ თავისუფალ დროს წაიკითხონ. ინსტიტუტი დიდი ხნის წინ დავამთავრე, 1971 წელს. გამანაწილეს კუიბიშევში. იქ 9 წელი ვიმუშავე. ასე ვთქვათ, ინსტიტუტში უფასო სწავლას ვანაზღაურებდი. შემდეგ კი საქართველოში ჩამოვედი და გავაგრძელე მუშაობა კინოქრონიკის სტუდიაში. ჩემი ნაცნობობა ფარაჯანოვთან დიდი ხნის წინ დაიწყო. ოპერის თეატრში ტარდებოდა კონცერტი ორი მომხიბლავი ქალბატონის, ნანი ბრეგვაძის და ბელა ახმადულინას მონაწილეობით. ნანი ბრეგვაძე შავ, ბელა კი თეთრ კაბაში იყო გამოწყობილი. ისინი სცენაზე ენაცვლებოდნენ ერთმანეთს. ბელა კითხულობდა თავის ლექსებს. ნანი კი მღეროდა რომანსებს. უცებ დარბაში ჩურჩული ატყდა. ხედავ პარტერში გაიარა ტანდაბალმა, ჭაღარათმიანმა კაცმა, ფართო და ხშირი წვერით. ისეთი პერანგი ეცვა, როგორსაც ადრე მხატვრები ატარებდნენ. ჩაღილული, გრძელი, უახლოვდა პირდაპირ ავანსცენას. ამ დროს მის შესახვედრად ნანი ბრეგვაძე წამოვიდა. ჭაღარათმიანმა კაცმა ლამაზი ჟესტით ამოიღო შავი მარაო და მიართვა ნანის. ეს მარაო საოცრად უხდებოდა მის მორთულობას. დარბაზში აჩურჩულდნენ. ფარაჯანოვი, ფარაჯანოვი, ის კი გავიდა. გარკვეული დროის შემდეგ, როცა ბელამ თავისი ლექსი წაიკითხა, ისევ გამოჩნდა ფარაჯანოვი. И вот точно красивым жестом вынимает агаса из Амоиго Сираклемас бомбулит мортули марао და მოციწებით გადასცა ბელას. დარბაში კლავა ჩურჩულზე. ფარაჯანოვი, ფარაჯანოვი. ბევრი ფილმი გადავიღე. საერთო ჯამში 150-მდე იქნება. А под конец Полос როცა უკვე ზრდასრულ ოპერატორად ჩამოყალიბდი. ჩვენთან სტუდიაში გამოჩნდა ფაროჯანოვი, კორა წერეთლის მიერ ფიროსმანის შესახებ დაწერილ სცენართან ერთად. ფაროჯანოვს ახლო მეგობრობა აკავშირებდა ნელი დოლიძესთან და მის მეუღლესთან. როცა ფაროჯანოვმა იკითხა, ვინ იქნებოდა ოპერატორიო, მათ ჩემი კანდიდატურას შესთავაზეს. მე გამომიძახეს ნელი დოლიძის კაბინეტში. ის იმჟამად საკავშირო ეკრანისთვის განკუთვნილი სამეცნიერო დოკუმენტური ფილმების რედაქტორი იყო. აქვე იყო სერგეი იოსებიძე. ნელი მიმართა შინაურულად. სერიოჟა, გაიცანი, ეს არის ნოდარ ფალიაშვილი. მან უპასუხა: კარგი. რა თქმა უნდა, ჩემთვის პატივი იყო მისი გაცნობა. ჯორჯ სადული თავის წიგნში კინოს ისტორია მასზე წერდა, რომ თანამედროვეობის გამოჩენილი რეჟისორი საყოველთაო ცნობილი უცხოეთში და ნაკლებად ცნობილი თავის სამშობლოში. ეს სასაცილო იყო. ჩვენ მაშინვე დავიწყეთ მუშაობა. ის ძალიან საქმიანი იყო. აქედან დაიწყო ჩემი წარმატება, რადგან მანამდე ჩემს მიერ გადაღებულ ფილმებს არავინ არ ახსენებდა. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა პრემიების ლაურეატობაც დაიმსახურეს. ფარაჯანოვთან ერთად გადაღებული ფილმის შემდეგ კი ბევრად უფრო მოთხოვნადი გავხდი.
რაც შეეხება ფარაჯანოვს, მასთან ურთიერთობაში იქნებოდა ეს სამუშაო თუ არაფორმალური გარემო, მე მას მიმართავდი როგორც სერგეი იოსებიშძე. ნელი დოლიძე და კიდევ რამოდენიმე მისი ახლობელი მიმართავდნენ მას როგორც სერიოჟა. მე მანც ვიფრებს, როდესაც ზოგიერთი მას მოიხსენიებს როგორც სარგის, ზოგიერთები როგორც სერგოს. მაშინ როცა მშობლებმა მას დაარქვეს სერგეი, ვთხოვთ დაიმახსოვროთ ეს. მე ასე ვთვლი და დარწმუნებული ვარ ამ მოსაზრებაში. ეს სერგეი იოსებიშძეა, კადრის კუთხეში კი მე ვარ, ჩემს აპარატთან ერთად. ის ხემძღონელობს მსახიობებს, თუ როგორ მოიქცნენ. ხან ხელს მაღლას წევს, ხან მითითებებს აძლევს. ფიროსმანზე მუშაობისას გადაღებებზე არასდროს ხმის ტემბრი არ აუწევია, რადგან ყველა მიცოდა თავისი საქმე. ძირითადად ის იხარჯებოდა, ის თამაშობდა, ის ახდენდა განცდის, ემოციის დემონსტრირებას. მას ყოველთვის ერჩია თავად ეჩვენებინა მსახიობისთვის და მსახიობისთვისაც ადვილი იყო გამეორება. აქ, მულტისაამქროში, ვართ დაზგასთან. ფარაჯანოვი დგას და კადრს ვიღებთ. პირადად მე ვდგავარ აპარატის უკან და ვიყურები ობიექტივში. ფარაჯანოვის ზემოდან ყრის ფოტოებს. ქვეშ კი ამოტრიალებული ფოტოები აწყვია. Да болос, ფერად ფოტოებს შემოგთავაზებთ. Цветные фотографии. აქ ლელა ალიბეგაშვილი და ალიკ ჯანშიევი ჩანან. ჯანშიევი ფიროსმანის როლშია. აქაც ფარაჯანოვი უადვილებს მსახიობებს შრომას, რათა ადვილად შეასრულონ ის, რაც რეჟისორს სურს. აქ ფარაჯანოვის სამუშაო პროცესშია გადაღებაზე. ფოტოს შუაში მისი ვაჟიშვილი, სურენია. მახსოვს, რომ მსახიობები, ვისაც ფარაჯანოვი თავის ფილმში გადაღებას სთავაზობდა, სულ პატარა როლზეც კი ყველა თავს ბედნიერად თვლიდა. არავითარი ჰონორარი როლს არ თამაშობდა. ოღონდ საშუალება მისცემოდათ გამოჩენილიყვნენ ფარაჯანოვის ფილმში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და სასიამოვნო იყო. ფარაჯანოვს ამ მხრივ სირთულეები არასდროს არ ჰქონია. როგორც კი ეტყოდა მსახიობს, ის მაშინვე მორბოდა გადასაღებ მოედანზე. ძალიან მრავლად იყო შეხვედრები მაყურებლებთან, როგორც ახლა ამბობენ public relation, ანუ გაპიარება. ის იწყებდა სხვადასხვა გამოგონილი ამბების მოყოლას. მაგალითად, რომ ის ახლა იღებს ფილმს ფიროსმანზე, ინგლისის დედოფალ ელისაბედის დაკვეთით. დედოფალ საინტერესებს, ვინ იყო ფიროსმანი ნაციონალობით. ქართველი თუ სომეხი. იცით, ფილმში გამომდის, რომ ის აზერბაიჯანელია. აი ასეთ რაღაცეებს იგონებდა. ხალხი პირდაპირ გიჟდებოდა ამაზე. რა თქმა უნდა, ცნობის მოყვარეობა იპყრობდათ და ყველა საინტერესებდა ფილმის ჩვენებაზე მოხვედრა. ერთხელაც ფიროსმანის მუზეუმში ნახატებს ვიღებდით. ძლიერი შუქი რომ არ მიგვეცა,
და ამით საღებავის ფენა არ დაგვეზიანებინა, განათების მოწყობილობები უსაფრთხო მანძილზე დავაყენე. Ერთ მომენტში შუქი არასაკმარისი აღმოჩნდა. მეუთხარი, სერგეი იოსებისევ, შუქი არ მყოფნის. მან მიპასუხა, გადაიღე კოდაკის ფირზე. კოდაკი კი იმდენად ძვირფასი ფირი იყო, რომ მასზე მხოლოდ მიხალკოვი და კიდევ რამდენიმე წამყვანი რეჟისორი იღებდა. მეუთხარი, კოდაკი ჩვენ არ გვაქვს, შენ უთხარი დედოფალ ელისაბედსო. ასე მიპასუხა, რომელ დედოფალს? ინგლისის დედოფალს და ის გამოგიგზავნის ფირს. ასე მიპასუხა. შემდეგ ეტყობა ზოგიერთებმა უთხრეს, რომ არ არის საჭირო დედოფლის ხსენებაო და ამის შემდეგ ასე ამბობდა. ვიცით, მე ამიკრძალეს იმის თქმა, რომ ფილმი შემიკვეთა დედოფალმა ელისაბედმა. ფილმი მე შემიკვეთა დედოფლის ქალიშვილმა პრინცესა ანამ. Мастан ერთად არ მოიწყენ. Одновременно он и говорил, и слушал. Да, ещё. Рамдеჯერ არ ვიყავი მასთან სახლში. Арасдрос არ მინახავს არც ერთი газеთი, არც ერთი წიგნი. ტელევიზორი არ ქონდა, არც რადიო, მაგრამ ყველაფრის კურსში იყო. რაც კი რამ ხდებოდა მსოფლიოში. როდის გებულობდა, სად გებულობდა, გაუგებარი. როცა ფარაჯანოვთან ერთად დაიწყე მუშაობა, ბევრი ფილმი მქონდა გადაღებული. სხვადასხვა რეჟისორებთან. მათ შორის მოსკოვის ოლიმპიური თამაშები და სხვა საკმაოდ პრესტიჟული ფილმები. მაგრამ იმის წინასწარ განსაზღვრა, თუ რა იქნებოდა რეჟისორ ფარაჯანოვის შემდეგი კადრი, შემდეგი მიზანსცენა, შემდეგი კომპოზიცია, შემდეგი ფრაზა, მე არასდროს არ შემეძლო. როცა მიზანსცენებს დგამდა, მსახიობებს განსაზღვრულ ადგილას დააყენებდა, დავალებებს აძლევდა და შემდეგ ამბობდა. ახლა კი დრო მივცეთ ოპერატორებს, რომ მათ დააყენონ შუქი და ყველაფერი, რაც საჭიროა. Что они установили бы свет, там всё, что надо, всё. მე უთხარი, სერგეი იოსებისე, მე უკვე დავაყენე განათება. სანამ ფარაჯანოვი ესაუბრებოდა მსახიობებს, მე შუქი შევამოწმე ფონზე, ჩრდილში და სადაც საჭირო იყო. როგორ მოასწარი ასე სწრაფადო? მე უთხარი სერგეი იოსებისე, ნუ დაგავიწყდებათ, რომ მე კინოდოკუმენტალისტი ვარ. რატომღაც ახლა გამახსენდა ალიკ იავორიანი. ის მუშაობდა სერგეი იოსებისესთან, როგორც ოპერატორი. იურა ილიენკო, ყველანი ჩემი მეგობრები და ნაცნობები იყვნენ. ყველა ოპერატორებს შორის, რომლებიც იღებდნენ ფარაჯანოვთან ერთად, ცოცხალი მხოლოდ მე დავრჩი. რას იზა, დროს თავისი მიაქვს. ერთობლივი მუშაობის დროს ყოველთვის ვცდილობდი, რომ ყოფილიყავი კეთილსინდისიერი ოპერატორი. მისი ნებისმიერი აზრი ამეტაცებინა და ამესახა ფირზე. იმიტომ რომ მისი აზრებისთვის თვალის მიდევნება შეუძლებელი იყო. ის მუდმივ მოძრაობაში იყო და შემდეგ ქმნიდა კვინტენსენციას. მე კი მოვალე ვიყავი ეს კვინტენსენცია გადამეღო. არ ვიცი, მე მგონი გამომდიოდა. ის კმაყოფილი იყო ამ ფილმით. ყოველ შემთხვევაში საინტერესო იყო. მე კიდევ ერთი წიგნი დავწერე, კინოს შესახებ და არა მარტო. 400 გვერდზე წარმოჩენილია ჩემი ცხოვრება, ჩემი ფოტოები, ჩემი განცდები. სასიამოვნოა გახსენება, ყოველი ფოტო ორიგინალურია. შემოქმედება მისთვის უკიდეგანო სივრცეა მოღვაწეობისთვის, ფერების და ფანტაზიის სიშმაგე. ყოველ კადრში ჩადებული იყო აზრი. მაყურებლის საქმეა, გაიგებს ამ აზრს თუ არა. თვითონ ფარაჯანოვი ხუმრობით ამტკიცებდა, რომ ქართველი იყო, რადგან ფარი ქართული სიტყვაა და ჯანიც. თუმცა ამატებდა, რომ ფარა ქართულადაც ფულს ნიშნავს. ფარაჯანოვი ყოველთვის იყო ადამიანი ლეგენდა. მას შეეძლო ნებისმიერი რამ ეთქვა და გაეკეთებინა. ვიეტნამში ერთ მხატვართან მიმიწვიეს სტუმრად. ძალიან საინტერესო შემოქმედი იყო. ის ყველაფერზე ხატავდა, მათ შორის სასოფლო სამეურნეო ხელსაწყოებზე. ხელთ მაქვს სწორედ ასეთი ნივთი.
Это вилка, вот такой вилка для риса. Это рис бринджис саперти. Вот так, что вот самое вот это вьетнамский сельскохозяйственный прибор. Хатуарис цорет асет хелсацоебзе хатавда. И среди этих я обнаружил вот Батши агмувачине эс нахати. Вот. Ромелиц асе ძლიერ გავს ფიროსმანს. ის წევს და გვერდით არყის ბოთლი უდგას. მე ვიფიქრე, როგორ მოხდა, რომ საქართველოსდან 10000 კილომეტრის დაშორებით ხატვარი ამდენად განიმშვალა და დახატა ფიროსმანს. არა, ეს უნდა ვიყიდო და ვაჩუქო სერგეი იოსების წეს. Я когда приехал, то же самое подарил ему и сказал, რომ ჩამოვედი ვაჩუქე ნახატ. გამომართვა. Гавида гвердит да დააწერა უკანა მხარეს. Надпись написал дорогому Нодарс. Сюрприз Нодарс. Фильмის წმინდა ნიკოს ტანჯვაწამების სამახსოვროდ. Сергей Параджановისგან გაჩუქების უფლებით. თანაავტორს და მეგობარს. Как соавтору и другу Сергей Параджанов. Вот здесь написано самое. И с тех пор вот эта штука. А мне შემდეგ ეს ნივთი ჩემთან ინახება. Аравис арчукни. Нишнат ერთობლივი მუშაობისა ფილმზე ფიროსმა. Мы как раз и держим. Сергей Сёч в тюрьме медали делал на крыше. Сергей Иосабизе ციხეში медლებს აკეთებდა. Рძის ბოთლის, ალუმინის სახურავებისგან. Вилка и всё. Дел портреты. Немсита Лурсмнит кветта. Свата шорис Верцхолში ჩამოსხმული ერთ-ერთი ასეთი медали Федерико Феллини თავის ფესტივალის ჯილდოთ აქცია. Серебром. Вот такие вещи. Ам фотос ჩვენება ჩემი მეუღლისთვის არ შეიძლება. ეწინა რომ მარგარიტას გვერდის დგავა. Хумроб, რა თქმა უნდა. Когда мы в музеумში ვიყავით, машин Параджановმა მითხრა. Моица, моица. Ერთი წუთით გაჩერდი. Да როგორც მან მოისურვა, მე მარგარიტასთან ერთად გადავიღე ფოტო. Ман чатвала საჭიროდ, რომ ეჩვენებინა ერთად თანამედროვე და ფიროსმანის დროინდელი. Очень интересно. ძალიან საინტერესოდ არის მოწოდებული მასალები. ძალიან ორიგინალური ფილმია. Разия Саубар. დიდი არაფერი. იქ განსაკუთრებულად ჩემი არაფერია. უბრალოდ მე კეთილს ინდისერად გადავიღე ყველაფერი ის, რაც სურდა რეჟისორს. ყველა ეს ნახატი, რომელიც იცრლება და შემდგომში ჩნდება, მე ასეთი ვარიანტით შევთავაზე, რომ ჯერ ყველა სამი ნახატი ერთად გადაგვეღო, შემდეგ კი სათითაოდ. დამონტაჟებით კი პირიქით დაგვემონტაჟებია. И тогда получалось так, что эти Да ისე გამოჩნდებოდა, რომ ნახატები ცალ-ცალკეც და მთლიანობაშიც აღეკმებოდა. ეს არის ჩემი მხრიდან იმდენად მიზერული წვლილი, რომ სალაპარაკოდაც არ ღირს. Работа даже говорить не хочется. Мне, конечно, жить. Რა თქმა უნდა, ცხოვრებაში გამიმართლა, რომ ბედმა ფარაჯანოვს შემახვედრა. Разия Саубари. О чём разговор? Я полудрос დავიჯერე იმ ქვეყნიური ცხოვრების არსებობა. ამიტომ ვიფიქრე, რომ თუ ის იქ ფილმებს იღებს, მე როგორც შევძლებ, დავეხმარები და გვერდში დაუდგები. ხორც შევასხამ ყველა მის გენიალურ აზრს და იდეას, რომლებიც იბადებიან მის განუმეორებელ წარმოსახვაში. შეხვედრამდე სერგეი იოსების ძე. Конечно, эта камера была იმ დროისთვის, როცა კინოში მუშაობდი, ეს კამერა უდაოდ ყველაზე საუკეთესო და მოხერხებული. მართალია, საკმაოდ მძიმე გახლდათ. 5 კილოგრამს იწოვიდა აკუმულატორის გარეშე. მაგრამ სარგებელი მისგან დიდი იყო. სხვათა შორის, აქ მე ფართო კუთხიანი ობიექტივი მაქვს. დაზე დამოტვიფრულია ნოდარ ფალიაშვილი Corporation. ჩემმა კიეველმა მეგობარმა ედიკ ტიმლინმა დაამზადებინა. Ам камера серква конвас автомат. როცა ვინმე სამ სახელწოდებას ვეუბნები, იარაღი გგონია. ვიღაცის მოსაკლავად. არავითარ შემთხვევაში. უბრალოდ ეს არის კონსტრუქტორის სახელი და გვარი, კონსტანტინე ვასილევი. კარგად ჟღერს. კონვას автомат. თუ ჩემი კოლეგები დიდ სამამულო ომში იღებდნენ აიმოს გადასაღები აპარატებით, რომლებშიც მხოლოდ 30 მეტრი ფირი ეტეოდა, მათგან განსხვავებით კონვაში
ორჯერ მეტი 60 მეტრი ფირის მოთავსება იყო შესაძლებელი. ამის გამო საომარი მოქმედებების გადაღების დროს ოპერატორები იძულებულნი იყვნენ ჩაედოთ ფირი შავ ტომარაში, გადაეხვიათ და ისე შეეცვალათ ახალი ფირით. კონვასზე კი საკმარისი იყო ღილაკზე დაგეჭირა თითი, შეგეცვალა კასეტა და გაგეგრძელებინა სამუშაო. ძალიან მოხერხებული კამერა იყო მაშინ. ახლანდელ ვიდეო კამერებს, რა თქმა უნდა, ვერ შეედრება. აპარატი თითქოს ხელის გაგრძელებაა. ყოველი ოპერატორი იმგვარად მუშაობს, რომ არ ფიქრობს აპარატის ტექნიკურ შესაძლებლობებზე. ის ფიქრობს შემოქმედებითი პროცესის გაგრძელებაზე ამ აპარატით, რაც უნდა ასახოს ფირზე. რისი გადაღება არ გიწევს ხოლმე. ცხოვრებაში არ ვიფიქრებდი, რომ გადავიღებდი ომს, მით უმეტეს თბილისში. აქ შუშებ ჩამსხვრეული მთავრობის სახლის შენობის ფონზე ვარ. უსიამოვნო გასახსენებელია. სამხედრო ფორმა როცა მივიღე, არ ჩამიცვალს. ყოველთვის სამოქალაქო სამოსში ვიყავი. რადგან სროლის დროს მოწინააღმდეგე სამხედროს უფრო ესვრის, ვიდრე სამოქალაქო პირს. თბილისში გადაღების დროს სამჯერ დამაპატიმრეს, ორჯერ ჩამომართვეს კამერა. როცა ვიჯექიდავ, ფიქრობდი, სადა მოუყავი თავი მეთქი. მახსენდებოდნენ ჩემი კოლეგები, რომლებიც ომში მონაწილეობდნენ და რომლებმაც იცოდნენ, რომელი მხრიდან იდგა მტერი და საიდან შეიძლებოდა ქონოდა ტყვიის მოლოდინი. Идут бои на немецкой земле, жестокие, последние перед победой бои. ჩვენ კი, ვინც ქალაქში ვიმყოფებოდით, ეს არ ვიცოდით. მართალია სოხუმში დამჭრეს, მაგრამ ეს არაფერია იმასთან შედარებით, როცა ყველაფერი შენ საკუთარ სახლში ხდება. სტუდიაში 20-მდე ოპერატორი ვიყავით, მაგრამ ომში მხოლოდ 4 წავედით. 4 человека. ერთი ოპერატორი დაიღუპა. ასევე რეჟისორის ასისტენტი ქალი, სახელად გულიკო. მათ გვერდით ნაღმი აფეთქდა და აპარატი ნაწილებად დაიმსხვრა. ყველაფერი ხდებოდა. ომია და მას ვერსად გაექცევი. მაგრამ მე გადავრჩი. ვეტერანის მოწმობაც მაქვს. ამის გამო 20 ლარს მიმატებენ პენსიაზე. რას ამბობთ? ისეთი დაფასებაა, რომ სიტყვები არ მყოფნის. Такая заслуга, такие цены. სოხუმში სანაპიროზე ვიღებ ქალს ბავშვთან ერთად. ახლო ხედით. შემდეგ უკან ვიწევ. სანაპიროზე ბევრი ხალხი დგას. პანორამით ქვემოთ გადავდივარ. იქ დგას კატარღა, რომელიც დატვირთულია მაცივრებით, სარეცხი მანქანებით. ყვაწვილი დგას წელზემოთ შიშველი, ტანზე ვაზნები აქვს ასხმული. კატერი ზღვაში გადის. იმის მაგივრად, რომ ხალხი წაეყვანათ, გაჰქონდათ ტექნიკა და ბევრი სხვა რამ. განა შეიძლებოდა, რომ ასეთი კადრი ჩემთან სახლში შენახულიყო. რა თქმა უნდა, გამქურდეს და ყველაფერი წაიღეს. თავი მტკივა საშინელი ძალით. შეუძლებელია გაძლება. ეს ხუმრობით, რა თქმა უნდა. ნამდვილი ობიექტივია. აწერია Canon-ი, მაგრამ სახურავის მოხსნისას აღმოჩნდება, რომ ნამდვილი თერმოსია. ასე ვთქვათ, კინოოპერატორული სიმბოლიკით. ამ წიგნში ასევე ვწერ ჩემი პანორამების შესახებ, რომელთა გადაღება დაიწყე მაშინ, როცა კინოსტუდია დაიკეტა. ფირი არსად არ იყო, ვერსად ვერ გაამჟღავნეთ. გადაღების სურვილი კი მქონდა, ამიტომ ასეთი პანორამები გადავიღე. ეს ჩემი ლოგოტიპია. ნფო. ასეთი პანორამები 17 გავაკეთე. ეს ჩემი გულის ტკივილია. დატბორეს ჟინვალის ტერიტორია. დატბორეს ნახევარი საქართველო. ბუნება განადგურდა. ამ წყლისგან აწარმოებენ ელექტროენერგიას, რომელსაც უცნობია ვინ ვისზე ყიდის. ტერიტორია კი ჩვენია, დატბორილი საქართველოს.
ეს არის ყაზბეგი. ეს კი ფუნიკულიორის ზედა პლატო. ეს კადრი რომ გადამეღო, ოთხჯერ ავედი ტელიანძაზე, სადაც ასულა აკრძალულია. ამდენჯერ იმიტომ ავედი, რომ გამონაბოლქვი ბურუსად იდგა და შეუძლებელი იყო გადაღება. ხელს ისის მიშლიდა, რომ მიდამო გადამხმარი იყო და ყოველ ასულაზე ვიწუნებდი ფოტოს. ბოლოს და ბოლოს იწვიმა. ქალახი ამოვიდა და ქარმა გამონაბოლქვი გაფანტა. მხოლოდ მაშინ შევძელი ამ პანორამის გადაღება. ეს ფოტო კი გადაღებულია ჩვენი დიადი ურთიერთდაპირისპირების დროს. ეს მეორე ფოტო კი უკვე შენობის რესტავრაციის შემდეგ გაკეთდა. ახლა კიდე უფრო უარესი მდგომარეობაა. როგორ სისულელეს ჩადიან, როცა იმ ჭაში აფურთხებენ, საიდანაც წყალს იღებენ. სრული დეგენერატი უნდა იყო, რომ ეს ჩაიდინო. კიდაც დამხრიტონ ჩემი სიტყვების გამო, ცხოვრება არ მინდა ასეთ ქვეყანაში, ასეთ ხალხთან ერთად. საქართველოს მომავალი წარსულში დარჩა. როცა ეს იყო დიდი ქვეყანა, როცა ეს ქვეყანა ყველას უყვარდა, სადაც ადამიანები ცხოვრობდნენ ხიარულად, კეთილსინდისიერად. მაშინ არ იყო ისეთი გომისარევა, როგორც ახლა. არ იყო ამდენი პარტიები. ნორმალურად იყო ყველაფერი. კვლავ ზაქარია ფალიაშვილის მუსიკა ჩასვა სერგეი იოსებიძემ თავის დოკუმენტურ შემეცნებით ფილმში. რა თქმა უნდა, სასიამოვნოა. ოღონ არ ფიქრობ, რომ ნიშანი იყოს იმ ქვეყნიდან. თითქოს ბიძა ჩემი მეძახის. გამოაღწიე მაქედან და მოდი ჩვენთან. აქ ბევრად უკეთესია, საინტერესოა და მხიარულებაა. გადაღება დასრულდა. დიდი მადლობა, ბატონო ნოტარ. თქვენ დიდი მადლობა, რომ ამდენი დრო და ენერგია დამითმით. გგონიათ, რომ კარგ ადამიანს გადაეყარეთ და კარგი ფილმი გამოვა. კარგი ფილმი რომ გამოვა, ხო, მაგრამ ადამიანს რაც შეეხება, არ ვიცი.